საქართველოში დღეს დადასტურებული COVID-19-ის 40 ახალი შემთხვევიდან 28 აჭარის რეგიონში დადასტურდა. Სულ ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ COVID-ინფექცია მუნიციპალური ავტობუსის იმ ძღოლს დაუდასტურდა, რომელიც ბათუმში ურეხის დასახლებაში მოძრაობდა. Აჭარის ჯანდაცვის სამინისტრო ყველა მოქალაქეს, ვინც ამ მარშრუტით სარგებლობს, ტესტირების ჩატარებისკენ მოუწოდებს. დარიჯან ჩხიკვაძე, სურთავთ ბათუმიდან ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში. დარიჯან, პირველ რიგში, როგორია პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა და თუ არის მისი ინფიცირების წყარო დადგენილი? გისმენთ. Nino, inficierebuli mzgholi shamtelobis mdgomareoba aris stabiluri, is ukve motavsebulia klinikashi da rogorc medikosebi amboben, mas koronavirusistvis damakhasiatebeli simptomebi ar aghinishneba. 60 tslis mamakats koronavirusi gegmiori shemotsmebis dros daofiksirda, is gushinats mushaobda 7 nomeri avtobusis khazze. Misi inficierebis tsqaro aris utsnobi da jerjerobit aseve utsnobia kontaktebi zusti raodenoba, epidemiologebi mushaoben მიმართულებით. Მამაკაცის თანამშრომლებიდან ორი არის კარანტინში გადაყვანილი, ხოლო ოჯახის წევრები იმყოფებიან იზოლაციაში. Აჭარის ჯანდაცვის სამინისტრო მოუწოდებს მოქალაქეებს, რომლებმაც ისარგებლეს 7 ნომერი ავტობუსით, ჩაიტარონ ტესტირება. Inda qualas mouzodo da vtkhovo rom isats shekheba konda am konkreto samashuto khastan is gadaadgildeboda qola mimartos im konkretul tsertileps romelis samshutkhovashi mokhmedes batumshi matchoris bulvarshi tsaris shesabamis karveli gantavsebuli da amovedros laboratoriyashi sadats isin upasot shezleben testirebis gavlas aseve chven gavamkatsret kontroli rogorc ukve agnishnet როგორც სატრანსპორტო სამსახურების მიმართ გადაადგილების ნაწილში, ასევე დამკაცრდება კონტროლი კიდევ უფრო მეტად საზოგადოებრივი კვების ობიექტების, კლუბების, რამის კლუბების და რესტორნების მიმართულებით. დღეს ამ ეპიდემიოლოგიური ვითარების გათვალისწინებით დღის წესრიგში არ დგას ბათუმის ან აჭარის ჩაკეტვა. Მიზნობრივ კონტინგენტს დაემატა სატრანსპორტო ხაზის წარმომადგენლები და პირველ რიგში მსხოლები. Ეს კონტინგენტი 14 დღეში ერთხელ იტესტება. Მათ შორის აღნიშნული მსხოლიც იტესტებოდა პერიოდულად, უკანასკნელი კვლევის პასუხი იყო უარყოფითი. Როგორც იცით, ეს დიაგნოსტიკა არ არის მუდმივი ხასიათის და მას დაახლოებით მაქსიმუმ 72 საათიანი პერიოდი შეიძლება ჰქონდეს მოქმედების, ანუ შესაბამისად ორი კვირის წინ ის იყო უარყოფითი, არ ნიშნავს, რომ მას რისკი არ ექნებოდა მომდევნო პერიოდში. ამიტომ ნებისმიერი მგზავრი, ნებისმიერი პირი სამარშრუტო ტაქსში თუ საზოგადოებრივ ტრანსპორტში მაქსიმალურად უნდა იცავდეს ეს და პირველ რიგში მსხოვი. Აჭარაში კორონავირუსის შემთხვევების ყველაზე მაღალი მაჩვენებელი დაფიქსირდა. Დღეს ჯამში 28 შემთხვევა და აქედან ერთი, როგორც აღნიშნე, არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის მძღოლი, რომლის ინფიცირების წყაროც არის უცნობი. ამ ეტაპისთვის აჭარის ჩაკეტვა, როგორც აჭარის მთავრობაში ამბობენ, არ იგეგმება, თუმცა გამკაცრდება კონტროლი როგორც საზოგადოებრივი ტრანსპორტში, ასევე კვების ობიექტებში. Batumidan bolo informatsia Darejan Chqikvadze, mogvatsoda, madloba Darejan.